Ну, ჩვენთვის ბუნებრივი ამ რეიტინგს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს ქართული ძიუდოს როლზე, ზოგადად მსოფლიო ძიუდოს მასშტაბით და იმ, ასე ვთქვათ, დაფასებაზე, რაც ეს განაპირობებს შემდეგ ზოგადად ჩვენი სპორტის აღმასვლას მომავალში. დაახლოებით 11 სპორტსმენი ფაქტიურად პირველ 10-ულშია, უფრო მეტიც 4 მათგანი მე-4 ადგილზეა, რაც ბუნებრივია მათ აძლევთ ძალიან კარგ სასტარტო, ასე ვთქვათ, ситуациас ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და წლის დასკვნითი შეჯიბრისთვის, რასაც კანოს გრანსლემი ქვია ტოკიოსი და ისინი განთესვაში ბუნებრივია უკეთეს პოზიციაში იქნებიან,